ორიოდე სიტყვის მინდა გესაუბროთ ისეთ ფართო სფეროზე, როგორიც არის ტრეიდინგი და ტრეიდერი. Მსოფლიო სავალუტო საფონდო თუ სასაქონლო ბირჟებზე და მათ მომუშავე სპეციალისტებზე. Ტრეიდინგი თავისთავად საკმაოდ სარისკო საქმიანობაა, მაგრამ ფულის სწორი მართვის შემთხვევაში ძალიან დიდი მოგების მომტანია. Საქართველოში არსებული ინფორმაციისა და მიუხედავად ეს სფერო ძალიან დაბალ დონეზეა განვითარებული, როგორც რიგით ობივატელებში, ასევე მაღალი ფინანსური წრეების წარმომადგენლებში. Ეს ადამიანები არიან პოტენციური ინვესტორები, მაგრამ პრობლემა იმაში მდებარეობს, რომ მათ შენი არ ჯერათ. Არ ჯერათ იმისი, რომ შენ შეგიძლია ელექტრონული ვაჭრობის მეშვეობით და შედეგად მათ მოგება მოუტანა. Ეს მაშინ, როდესაც მთელ მსოფლიოში ყველა მსხვილ ბანკს თუ ფინანსურ ფონდს ყავთ თავიანთი წარმომადგენლები გლობალურ ბაზარზე, რომლებიც აწარმოებენ ვაჭრობას და ამითი ძალიან დიდი მოგებები მოაქვთ თავიანთი ინვესტორებისათვის. Საქართველოში ამ თემაზე მაღალ დონეზე საუბარი ღიმილსაც კი გურის მოსაუბრეს, ვინაიდან მას რაღაცა ინფორმაცია გააჩნია, მაგრამ არ ესმის ეს სფერო და ადამიანს კიდე რაც არ ესმის, ის აშინებს. ამიტომ მინდა მოგიწოდოთ, რომ გახდეთ უფრო პროგრესულები, გახდეთ უფრო უშიშრები, გადადგათ ნაბიჯები, მიენდოთ მწოდნე ადამიანებს, მისცეთ მათ საშუალება, რომ მოგიტანონ მოგება, გახეირონ თქვენ და იხეირონ თვითონაც.